ოთხწლიანი პატიმრობის შემდეგ ადვოკატ ზაქარია ქუცნაშვილის მამა გაათავისუფლეს. ომარ ქუცნაშვილი ორდღიანი რეაბილიტაციის შემდეგ ჟურნალისტებს შეხვდება და შესაბამის განცხადებას გააკეთებს. ომარ ქუცნაშვილს, რომელიც ჩეპესე გეოინჟინერინგს ხელმძღვანელობდა, დამკვეთის სახსრების მითვისებასა და დოკუმენტების გაყალბებაში ადანაშაულებდნენ. საუბარია მდინარე გლდანულაზე გაზის გამტარიმილის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე, რომელიც ქუცნაშვილის მამის კომპანია შეუკვეთეს. დღეს განთავისუფლდა მამა უკანონო პატიმრობის 4 წლის თავზე. თქვენც რო მამას ცილს წამებდნენ ვითომ დამკვეთის სახსრების მითვისებაში და ამისათვის ყალბი საანგარიშო დოკუმენტების დამზადებაში, ამ დროს სასამართლო პროცესზე თავად დამკვეთი გამოცხადდეს, ხო, ამერიკული ორგანიზაცია ათასწლეულის გამოწვევის კორპორაცია და სამთავრობო სააგენტო და მათ განაცხადეს, არაფერი არ მიუთვისებია, ჩვენ კმაყოფილი ვართ, მადლიერი ვართ, პირიქით მამოგება შეიმჩნევდნენ ხარისხიან შეასრულა დაკვეთილი სამუშაოები. ამის გამო სასამართლო იძულებული გახდა გაემართლებია მამა დამკვეთის სახსრების მითვისების ბრალდების ნაწილში, მაგრამ რახან შეკვეთილი იყო მისი უკანონო პატიმრობა, ამიტომაც მაინც დამნაშავეთ ნეს საანგარიშო დოკუმენტების ყალბად გაფორმებაში.